თავდაცვის სამინისტრომ სტიქიით დაზარალებულებისთვის თელავში საველე ჰოსპიტალი გახსნა. ჰოსპიტალში დაზარალებულ მოსახლეობას სამედიცინო დახმარებას სამხედრო ჰოსპიტლის სამედიცინო პერსონალი უფასოდ გაუწევს. თავდაცვის სამინისტრო სალიკვიდაციო სამუშაოებშიც მონაწილეობს. ადგილზე მუშაობენ საქართველოს შეიარაღებული ძალების რეზერვისტები და საინჟინრო ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები. თავდაცვის მინისტრის დიმიტრი შაშტინის განცხადებით ჯარი კახეთში სალიკვიდაციო სამუშაოების დასრულებამდე დარჩება. გავშალეთ უკვე მობილური ჰოსპიტალები, აქვე არის მობილიზებული სპეციალური სამედიცინო ბრიგადები თავდაცვის სამინისტროს იმისათვის, რომ თუ ვინმეს დასჭირდება ღმერთმა არქმას, მაგრამ დასჭირდება სამედიცინო დახმარება, ჩვენ მზად ვართ უფასოდ ყველა ადამიანს დავეხმაროთ.